გამარჯობა, მე გიორგი ვარ და დღეს ძალიან სერიოზული სტუმრები მყავს. გეიმერებო და ჩვეულებრივო მოკვდავებო. ჩაი დაისხით და კარგად მოკალათით, რადგან MSI სუპერ ლეპტოპებზე მინდა გესაუბროთ. წარმოგიდგენთ MSI Katana 17-ს. ამ შავი 280 მმ-იანი სისქის ერთი შეხედვით სადა კორპუსში მოთავსებულია ყველაფერი იმისთვის, რომ AAA თამაშები ლაგის გარეშე ულტრაზე ითამაშო. დევაისი, რომელსაც შენ skill issues ნამდვილად ვერ დააბრალებ, მაგრამ შეგიძლია ინტერნეტს დააბრალო. დავიწყოთ ეკრანით. გვაქვს 17.3 ინჩიანი QHD IPS ტიპის მონიტორი და 240 ჰერციანი განახლების სიჩქარე. იდეალური ფერები, მაღალი FPS-ი, საუკეთესო მონიტორი გეიმერებისთვის. კლავიატურა ოთხზონიანი RGB განათებით და გამორჩეული WASD ღილაკებით. გვამცნობს, რომ გეიმინგის მონსტრთან გვაქვს საქმე. პროცესორი არის 24 ბირთვიანი Intel 9 14900HX-ი, მაქსიმალური 5.8 გიგაჰერცის სიხშირით, რომელიც ჰარმონიულად მუშაობს NVIDIA RTX 5060 გრაფიკულ ბარათთან 32 გიგაბაიტიანი DDR5 ოპერატიული მეხსიერების დახმარებით. მაგალითისთვის, Cyberpunk-ს მაღალ გრაფიკაზე 60 FPS-ით გვათამაშებს. აქვე გვაქვს PCIe Gen 4 SSD, რომელიც 1 ტერაბაიტიანი მოცულობით უამრავი თამაშის დატევასთან ერთად ზებგერითი სიჩქარის ტრანსფერსაც უზრუნველყოფს. ლეპტოპი თამაშების გარდა გრაფიკულ 3D სამუშაოს და რენდერსაც უპრობლემოდ უმკლავდება. ლეპტოპი დიდ დატვირთვაზე მუშაობს, რასაც კარგი გაგრილების სისტემა სჭირდება. ორი ფენი, ექვსი თერმული მილი თანაბრად აგრილებს როგორც პროცესორს, ისე გრაფიკულ ბარათს. ჩუმი და პერფორმანს რეჟიმების ცვლილება ხელითაც შეიძლება და ხდება MSI Center აპლიკაციით. არ დაგვაუწყდეს პორტები. მოცემული გვაქვს ერთი USB-C, სამი USB-A, ერთი HDMI 2.1 და 3.5 აუდიო ჯეკი მიკროფონის მხარდაჭერით. ეს ლეპტოპი იდეალურია გეიმერებისთვის, გრაფიკოსებისა თუ მემონტაჟეებისთვის. მოკლედ, ყველასთვის, ვისაც დიდ ფაილებთან და კომპლექსურ დავალებებთან სურს გამკლავება. გადავიდეთ MSI Modern 14-ზე. ეს არის მსუბუქი, კომპაქტური და ენერგოეფექტური ლეპტოპი ყოველდღიური გამოყენებისთვის. Excel-ის ლომს აქვს 14 ინჩიანი Full HD ეკრანი, რომელიც 1920 1080p-ზე გარჩევადობით მკვეთრ რეალისტურ ფერებს გადმოსცემს. პროცესორი არის Intel Core i5, 8 ბირთვიანი 4.6 გიგაჰერციანი სიჩქარით. საკმაოდ სწრაფი საოფისე ლეპტოპის კვალობაზე, რაც მსუბუქ ან საშუალოდ რთულ გრაფიკულ დავალებებს მარტივად შეასრულებს. ასევე აქვს 16 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერება, ხოლო შიდა 512 გიგაბაიტი SSD, რაც ათასობით ფოტო, ვიდეო და სხვა ფაილის საიმედოდ შენახვის საშუალებას მოგცემთ. აქვე, SSD-ს უპირატესობა არის ის, რომ ძებნის და ჩატვირთვის პროცესები ფიზიკურ დისკთან შედარებით საგრძნობლად სწრაფია. პროცესორი ენერგოეფექტურია, ამიტომ მთელი დღის მანძილზე მუშაობის ან სასწავლო დავალებების შესრულება შეგიძლიათ დამატებითი დატენვის გარეშე. Modern 14 ასევე აღჭურვილია USB-C, USB-A, HDMI და Bluetooth-ით. ანუ ყველა საჭირო პორტი შეგიძლიათ გამოიყენოთ სამუშაოდ ან გართობისთვის. მოკლედ, MSI Modern 14 არის სწრაფი, მსუბუქი და მობილური მეგობარი, რომელიც გაგიმარტივებთ ყოველდღიურ სამუშაოებს, სწავლას და გართობას. Katana 17 საუკეთესოა გეიმერებისთვის და მათთვის, ვინც კომპლექსურ პროგრამებს იყენებს. სჭირდება ძლიერი CPU, GPU და დიდი ეკრანი. დღეისთვის კი სულ ეს იყო მეგობრებო. დამატებითი ინფორმაციისთვის და ფასებისთვის ეწიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ მულს. მე კი დროებით დაგემშვიდობებით.